გამარჯობა. დღეს გვინდოდა გვეჩვენებინა არმაზის ციტადელი, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ვერ ავედით და გზაში უცებ მოვიფიქრე რახან აქ ვართ. ალბათ და შიომღვიმეს გადავიღებთ ერთხელ. კიდევ და გაჩვენებთ. ჩვენ მე ციტი ხანი არ ყოფილა და ძალიან კარგი გადაწყვეტილება ეს ექსპრომტად არ ვიცოდი მე და თქვენთან ერთად მეც გავიგე ძალიან მიხარია, იმიტომ რომ კარგი ადგილია, კარგი ლოკაცია და ერთად ნახოთ. თქვენ გაქვთ ნანახი სავარაუდოდ ალბათ როგორც ყველა ბავშვი ექსკურსიაზე მიდიოდნენ ხოლმე მათ და ალბათ გეკნება და ვისაც არ გაქვთ ერთად ნახოთ. საოცარი გზა გვაქვს წინ, საოცარი ხედები და გზა არის იდეალური. ჩვენი შიომღვიმესკენ მიმავალი გზა წინ ნახეთ როგორი ტყე გვაქვს და იდეალური გზა და ზევით რო ავდივართ კლდეებია რაღაც საოცარი და ძალიან ხიბლავს ეგ. საოცარი ამინდი გვაქვს. ხან მოგრუბლულია, ხან წვიმა და ეხლა გზაში წვიმა მოგვისწრო და მოკლედ რა ვიცი, აბა რას ვისამთ. რა გიცხრათ? შევძლებთ გადავიღოთ ცოტა მაინც. რა გიცხრათ ის გაგახაროთ. ესეთი წინ საოცარი კლდეები გვაქვს და სამწუხაროდ ჩვენი საყვარელი ამინდის გამო რაღაცა ესე ვიწევს მოძრაობა. იმედი მაქვს რომ არა, ისეთი ღობელია გადაიღებს და თუ არა და ჩვენ მომზადებულები ვართ დრონს ავაფრენთ. ხა და გაჩვენებს ზევი და ყველაფერს. ჩვენ ხო ყველაფერი გვაქვს. კი, რა თქმა უნდა. ჩვენი სილამაზე. მივდივართ ნელა ინგლისურად უნდა მეთქვა summit თქო და დანიშნულების ადგილამდე. Τώρα ციტალიედან ჩამოვიდი სულ და მაინც კარტულია. დიახ. აურა კარგი ხარ. აი ნახე, ამიტომ მე მგონი გვიშველა და ვიმართლებს და უფრო კარგად მივალთ და გადავიღებთ. ხო დავაპარკინგებთ და უკვე გადავალთ. მოვედით. ჩვენს უკან არის შიომღვიმე. ავალთ ხა და იქ გადავიღებთ რამოდენიმე კაცს და გაჩვენებთ. სწრაფად უნდა ვქრათ, იმიტომ რომ ამინდიც შესაბამისად ისეთია და ნახოთ. ჩვენი შიომღვიმე. მოკლედ თუ არ გქონდეთ და არ ვიცი მითხრეს რომ სვის ციხიდან შეგიძლია ფიქრით გადმოსვლა მქანთა და იქნება ალბათ საოცარი ლაშქრობა. საოცარი ჰაიკინგი იქნება. სვის ციხეზე ვიდეო შეგიძლია ფიქრით. აკლეთ სვის თანავე ნახეთ ულამაზესია ხოუბება და დამბური ხალხია ექსკურსიებია. ეხა ავალ და ზედან ისე დავიწყო გადაღებას. უარ ჩამწეს გადაღებაზე. წესით არ უნდა იყოს პრობლემა. ნახოთ. და ჩვენ მოვახციეთ შიომღვიმეში. ამინდი შეწყდა რა უკეთესი არის, შეგვიძლია შესაბამისად. ხო. შეგვიძლია ნორმალურად გადაღება და ერთად ნახოთ. ხედავთ უამრავი ექსკურსია და არა მარტო ქართველები, არამედ უცხოელებიც ხშირად სტუმრობენ ამ ადგილს. ნახეთ როგორი ტაძარია მთის თავზე ზევით. ეს კი აქ გახლავთ მინიმაკეტის შიომღვიმესი და გვაჩვენებს როგორი ეკლესიებია ამ ტერიტორიაზე.
ნენელა ზევითავდი ვართ და აქედან უფრო უკეთესად ჩანს კლდეებში როგორ არის მოქცეული შემდგომის ეს მონასტერი და ტაძარი. აქ თქვენს კარგად ხედავთ, რამდენი ვიზიტორი ყავს, რამდენი ნახველია. დღეს საკმაოდ ბევრი სტუმარი იყო, ძალიან ბევრი ექსკურსიები იყო და ხმაური იყო საოცარი, მაგრამ ჩვენ შევძელით და გადავიღეთ ასე თუ ისე, გაჩვენეთ ყველა ის ადგილი, რაც გვინდა და რომ გვენახებინა შემდგომში. და მოდი ერთად შევიდეთ ტაძარში, ნანახოთ შიგნით როგორი არის. მოდი შეგნით ერთად ვნახოთ როგორი არის ტაძარი, როგორც ხედავთ ულამაზესი ნახატებია, საოცარი ფერები არის შენარჩუნებული დღემდე და ენტაუღწერელი ამ სილამაზის გადმოცემა თავად უნდა ნახოთ და შეაფასოთ, ასე რომ ამ შემთხვევაში მე გავჩუმდები და დატყვით ამ სილამაზით. კიდევ ერთი გამოქვაბულებია აქ კლდეში ძალიან ბევრი და მე აქ გიოს ვეუბნები რომ მეთქი ეს კელიებია თქო რატომღაც ჩავთვალე რომ რაღაცა კელიები იყო და იქ შესაძლოა მამები ცხოვრობდნენ და გიომ ძალიან ბევრი დამცინა ამაზე. ცნობილში აქ ეს გამოქვაბულებია და მოკლედ ამ ადგილის ერთ-ერთი თვალსაჩინოება არის ჩემი აზრით ეს კლდეში ნაკვეთი პატარა გამოქვაბულები და ეს ლამაზი შებრუნებას მონასტერი. აქ კიდევ ერთი მაკეტი გვხვდება უფრო თვალსაჩინო, როგორი მოდელი არის თვითონ ეკლესია და ასევე აქ არის ბარელის შრიფტით დაწერილი მოსინათლეობისთვის ისტორია, რასაც მოიცავს და როდის აშენდა თავად ეს მონასტერი. მეგობრებო, ამ ციხესიმაგრეზე ავალთ და შემოგთავაზებთ ვიდეოს და ულამაზეს კადრებს აქედან იშლება ჯვარი, მცხეთა, იქით მდინარე მტკვრის ხეობა, მოკლედ ამას ქვია თურმე ბებრის ციხე და ეხლა რაღაცა დაკეტილი აქ გზა, მანქანით ვერ ავალთ, ფეხით უნდა ავიდეთ და შემდგომში მოკლედ შემოგთავაზებთ და ერთად ვნახოთ ბებრის ციხე როგორია.